Telekompanija Imedi, The Prime Show Studio, Cermogit Gent. Moge salmebi, ჩაბაც 16 საათზე ტელეკომპანია იმედის ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმუნიტეტი და ჩვენ მისი წამყვანები ნინო ნადირაძე და გიორგი ჩიჩუა დღეს იმუნიტეტში შარდის შეუკავებლობაზე ვისაუბრებთ. შარდის უნებლიე გამოყოფა საკმაოდ ხშირი და ქრონიკული პრობლემაა. ის რეპროდუქციული ასაკის ქალთა დაახლოებით 25%, ხოლო 65 წელს ზემოთ ასაკის ქალების 75%-ს აწუხებს. სტატისტიკა ცხადყოფს, რომ პრობლემა აქტუალურია და ის უარყოფითად მოქმედებს ქალის ფიზიკურ, სოციალურ და ფსიქოლოგიურ კეთილდღეობაზე. შარდის შეუკავებლობის პრობლემა მხოლოდ ქალებს არ აწუხებს. Ის მამაკაცებშიც ხვდება, თუმცა უფრო იშვიათად. Ყოველი 14 მამაკაციდან ერთს შარდის შეუკავებლობა აქვს. უნებლიე შარდვა არ არის დაავადება. Ის ან რომელიმე დაავადების სიმპტომია, ან დროებითი მდგომარეობა, რომელსაც არა ერთი მიზეზი შეიძლება ჰქონდეს. Ამიტომაც შემდგომი გართულებების თავიდან ასაცილებლად გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს დროულად მკურნალობას. Da, სწორედ ამიტომ დღეს ჩვენ საუბრობთ შემდეგ თემებზე. Შარდის შეუკავებლობის სიმპტომები, შარდის შეუკავებლობის ტიპები, შარდის შეუკავებლობის განვითარების ძირითადი მიზეზები, შარდის შეუკავებლობის დიაგნოსტიკა, შარდის შეუკავებლობის მკურნალობა. Და ამ თემებზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ქალბატონი ნანა გვეტაძე, ექიმი გინეკოლოგი და ბატონი ლევან მოთიაშვილი, ექიმი უროლოგი და შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, სანამ სტუმრებს მოვიწვევდეთ ჩვენი პარტნიორების შესახებ და ჩვენი პარტნიორია 73 წლიანი გამოცდილების მქონე თურქული კოსმეტიკური კომპანია ფარმასი. ფარმასი აწარმოებს მაღალი ხარისხის დეკორატიულ კოსმეტიკას, პირადი ჰიგიენის და მოვლის საშუალებებს ქალბატონებისთვის, მამაკაცებისთვის და ბავშვებისათვის, ასევე ბიოსაოჯახო საშუალებებს და ბიოლოგიურად აქტიურ საკვებ დანაბადებს. Компания ფლობს ხარისხის და სანდოობის დამადასტურებელ ყველა სერტიფიკატს. ფარმასი წარმატებით მუშაობს მსოფლიოს 34 ქვეყანაში, მათ შორის 16 წელია საქართველოს მოსახლეობას ამარაგებს უსაფრთხო და ჯანსაღი პროდუქციით. ასევე ჩვენი პარტნიორია პირველი სუპერმარკეტების ქსელი გუდვილი, რომელიც 18 წელზე მეტი აქვს თავაზობს საკუთარი წარმოების და ფრეშ პროდუქტების მრავალფეროვან არჩევანს. Ჩვენი პარტნიორია სანტე, რძის უმსხვილესი გადამამუშავებელი კომპანია საქართველოში. Და გადაცემის პარტნიორია პაიდოფებრილი, მაღალი ხარისხის მედიკამენტი ესპანეთიდან. პაიდოფებრილი ბრენდი, რომელსაც ენდობიან ჩვენი მშობლები, ეს გახლავთ მედიკამენტი ესპანეთიდან, რომელსაც გააჩნია სიცხის დამწევი, ტკივილგამაყუჩებელი და ანთების საწინააღმდეგო ეფექტები. Da, როგორც ყოველთვის დარბაში იმყოფებიან ჩვენი მომავალი კოლეგები, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სამედიცინო ფაკულტეტის სტუდენტები, რომლებიც აქტიურად ჩაერთვებიან ჩვენს გადაცემაში. Და ის დროა უკვე ჩვენი სტუმარიც მოვიწვიოთ, ქალბატონი ნანა გვეტაძე, გთხოვთ სტუდიაში. მოგძანდით, მოგძანდით. Ქალბატონო ნანა, შარდის შეუკავებლობა. Რამდენად აქტუალურია ეს საკითხი და რამდენად გავრცელებულია ეს პრობლემა ზოგადად ჩვენს ქვეყანაში? დაახლოებით ითვლება, რომ მოსახლეობის, ნუ მე ძირითადად ქალებზე ვისაუბრებ, იმიტომ რომ გინეკოლოგი ვარ, ერთმესამედს რაღაცა პერიოდში თავისი ცხოვრების მაინც აქვს ეს პრობლემა. Რაც ნიშნავს ზოგადად შარდის შეუკავებლობა, ეს არის მაინც სიმპტომი, ხო? ეს არ არის დაავადება, ეს არის სიმპტომი, რომელიც შეიძლება სხვადასხვა მიზეზებით იყოს გამოწვეული, ხო? Რაც ნიშნავს შარდის შეუკავებლობა ზოგადად, როდესაც შარდის გამოყოფა ჩვენს ნებას არ ემორჩილება. თავისთავად ეს პრობლემა არის ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ არის ნამდვილად ხშირი. მე როგორც ჩემ პრაქტიკაში ხარ, ძალიან ბევრი პაციენტი გადის ჩემ მეთვალყურეობის ქვეშ და შესაბამისად ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან აქტუალურია. Რა ასაკობრივ ჯგუფში ხდება ძირითადად? ძირითადად, რა თქმა უნდა, ხდება უფრო პერიმენოპაუზურ და მენოპაუზურ პერიოდში. ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ ჩვენი მაყურებლები ამა თუ იმ გზით გავანათლოთ სამედიცინო ტერმინოლოგიაში. რატომ აღნიშნავთ ხოლმე სიმპტომი და დაავადება? Სიმპტომი, ეს გახლავთ დაავადების
ერთ-ერთი გამოვლინება. Სიმპტომი შეიძლება იყოს მრავალი და ერთი და იგივე სიმპტომი შეიძლება იყოს რამოდენიმე დაავადების გამოვლინება. Ხოლო დაავადება გახლავთ სხვადასხვა სიმპტომების ერთობლიობა და თავის მხრივ იმის მიხედვით თუ რა და რა სიმპტომების კომბინაცია ხდება, ამავე რაოდენობით გვაქვს საკმაოდ ბევრი დაავადება. ესე იგი, რაც ინსტიტუტში არ მისწავლია, ყველაფერს ახლა თავიდან მასწავლის ნინო. გიორგის ყველაფერი აქვს ნასწავლი ინსტიტუტში, ერთ-ერთი წარჩინებული სტუდენტი გახდა და თავს, ნუ, მაგრამ ყოველთვის ძალიან თავდაბალი იყავი, ჩემგან განსხვავებით. ძირითადი გამომწვევი მიზეზები, რაც ქალბატონებში იწვევს ზუსტად აი ამ შარდის შეუკავებლობას, ანუ მარტივად რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რა მექანიზმი ირთვება, რაც შემდგომში ქალბატონებში ასაკთან ერთად აი ეს უნებლიე შარდვის გამოწვევას უდევს საფუძვლად. თვითონ ეს შარდვის შეუკავებლობაც არის სხვადასხვა ტიპის, ასე ვთქვათ, ხო? Ერთ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, ქალბატონს ჰქონდეს უნებლიე შარდვა ფიზიკური დატვირთვის დროს, ვთქვათ, სიმძიმის აწევის დროს, ცეკვის დროს, რაიმე სპორტული ღონისძიების დროს ან ვარჯიშის დროს, სიცილის ხველების დროს, ხო? Და მეორე შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ მოუნდა, მოშარდა, აი უცფათ მოუნდა, წინ არაფერი არ უძღოდა და ვერ ასწრებს საპირფარეშომდე. Ანუ ეს სიმპტომი არის უკვე სხვანაირად გამოხატული. აქედან გამომდინარე, ეს შარდვის შეუკავებლობაც არის სხვადასხვა ტიპის და მიზეზები სხვადასხვა აქვს. მაგალითად, პირველი ტიპი, როდესაც თქვით, რომ ფიზიკურ დატვირთვაზე აქვს პაციენტს ეს პრობლემა, ანუ ამ დროს რა ხდება? მენჯის ფსკერის კუნთები უფრო არის მოდუნებული და როგორც კი მუცლის ღრუში წნევა აიწევს რაღაცის გამო, ვთქვათ, ხო? იგივე მიზეზების გამო, რაც ჩამოთვალეთ, ვერ იჭერს კარგად ეს მენჯის ფსკერის კუნთები და ის კუთხე, რომელიც უნდა არსებობდეს შარდის ბურსსა და ურეთრას, ანუ შარდის გამომტან სადინარ შორის, ის კუთხე არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს, რომ ჩაკეტოს ეს შარდი. ის გამოხდება მენჯის ფსკერის კუნთების მოდუნება. მენჯის ფსკერის კუნთების მოდუნების უხშირესი მიზეზი, რა თქმა უნდა, არის მშობიარობა. იმიტომ რომ განსაკუთრებით როცა თავის ხანგრძლივი დგომა ხდება, ესე იგი, გამოსავალში, ამ შემთხვევაში ირღვევა მაინც სისხლის მიმოქცევა და შესაბამისად სტრუქტურული ცვლილებები ვითარდება ქსოვილებში, რომელიც შემდგომ არის, ეს კუნთი არის სუსტი ელემენტარი. თუ არსებობს სპეციალური ვარჯიშები, რომელიც აი ამ კუნთების მოდუნების აღდგენას შეუწყობს. დიახ, არსებობს ესეთი კეგელის ვარჯიშები. მე მაგალითად ჩემ პაციენტებს კიდევ სხვა რჩევასაც ვაძლევ ხოლმე, რომ თვითონ ავარჯიშონ ეს კუნთი, ანუ ჩასუნ თქვაზე, ჩაისუნ თქავენ, მოუჭერენ კუნთს ისე, რომ თითქოს უნდათ შესვლა საპირფარეშოში ამ დროს და ამ სუნთქვის გაჩერების შემდგომ, რამდენსაც შეიკავებენ სუნთქვას, იმით კუნთსაც მერე მოადუნებენ. ამას გადაბმით გააკეთებენ. ქალბატონ ნანა, არის ესეთ სიტუაცია, როდესაც არ აქვს კავშირი მშობიარობასთან, იგივე ახალგაზრდებში რა შეიძლება გახდეს, ვთქვათ, მიზეზი ან უნებლიე შარდვის? დიახ, არის ზოგადი მიზეზები ასევე, რომელიც ასაკობრივებშიც მოქმედებს და ახალგაზრდებშიც. მაგალითად, ზურგის ტვინის დაავადებები ან ხერხემლის დაავადებები. ხერხემლის დაავადებები, მაგალითად, იგივე თიაქრის დროს შეიძლება იყოს ეს გამოხატულად შარდვის შეუკავებლობა. შეიძლება იყოს გაფანტული სკლეროზის დროს, თავის ტვინის დაავადებების დროს, ინფექციური დაავადებების დროს. აი, ინფექციურ დაავადებებზე მინდა კითხოთ, რომელი ინფექციური დაავადებებია ყველაზე მეტად აი ამ შარდის შეუკავებლობის გამომწვევი მიზეზი? აი, მაგალითად, კოვიდის დროს ჰქონდათ ეს სიმპტომი გამოხატული, მაგალითად, რომელსაც ახალგაზრდა ქალი საერთოდ არ აწუხებდა ეს სიმპტომი, კოვიდის დროს იყო მისთვის ისეთი შემაწუხებელი, როგორც ასეთი სიმპტომი შარდვის შეუკავებლობა, რომელიც და შარდსასქესო ინფექციები რამდენად განაპირობებენ უნებლიე შარდვის აღმოცენებას? შარდსასქესო ინფექციები ხელს უწყობენ ნამდვილად, იმიტომ რომ ის ქსოვილი, რომელიც არის ანთებადი, უშლის ხელს იმ ნერვული იმპულსის გადაცემას სწორად თავის ტვინში, რომ შარდვის შეუკავებლობა არ იყოს, ხო? აქაც, რა თქმა უნდა, აქ ჩვენ ზუსტად არ ჩამოგვიყალიბებია
tipebi. Anu gamodis ro COVID-ma sadats naha susti organismshi susti adgili, anu egret tsodebuli locus minoris, zustat ik daartqa, kho? Sheleba ak kho maints tavis twinis da isit midioda ragat tsvlirebebi tavis twinshi, kho? Sheleba nervkontrolani gadatsemats iqo dargveuli. Sustat cumat neliara, cum. Ramdena tac diagnosticul imișnelobă imasrom horizontalul comareubași, teba unevlie șarduis episode, bitu verticalul comareubași, anu adaminul de sast gaz, anu tu roțat eps, dar roțat gaz. Ai es tu gazlev sașuale basro, ragața diferențialul diagnostica movahtinu, tamatu intipis, unevlie șardua șoris. Ertheti, cuat anatomiuri mizezi racele bai osi, ghive didizomis mioma. Romelit როცა ჩარდის ბუშტი ივსება თქვა და ჰორიზონტალურ მდგომარეობაშია პაციენტი შეიძლება აწყვეტოს ხო რაღაც ანუ როდესაც ქალბატონს აწყვეტს ჩარდის შეუკავებლობა მწოლიარე მდგომარეობაში დიდი ალბათობით იქ აუცილებლად ჯერ ესეთ რომ გინეკოლოგს უნდა მიმართოს ერთია მაგრამ რაღაცა მოცულობით წარმონაქვს უნდა კონდეს ეჭვი ცირე მენჯის უბანში ეგ ერთი და დანარჩენ შეიძლება ზურგის ტვინის ეს ხერხების დაზიანებითაც იყოს გამოწვეული მაგალითად წოლიარე მდგომარეობაში ჩქონდეს ეს გამოხატული, ხო? ბატო, ქალებზე რომ არ იყოს საუბარი, ბუდი ბატონ ლევანსაც მოუხმოთ, რომელიც მამაკაცებში გვეთქვეს და შეიძლება ქალებშიც გვითხრას და მოვისმინოთ ორი სპეციალისტის აზრი ერთად. ბატონ ლევან, ხო სტუდიაში. გესალმებით. მაყურებელს ყოველთვის ვახსენებ ხოლმე, რომ ჩვენ სტუდიაში მხოლოდ ძალიან წარმატებული ძალიან სანდო ექიმები და სპეციალისტები იკრიბებიან და მხოლოდ მათ რჩევებს გაწვით ყოველ შაბათს 4 საათიდან იმედის ეთერში. ლევან, ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენთან ხარ სტუდიაში. ბატონ ლევან, ჩვენ საუბრობთ შარდის შეუკავებლობაზე. რა თქმა უნდა, ქალებს და მამაკაცებს შორის გარკვეული სხვაობა არსებობს. თუმცა, არსებობს სხვადასხვა ტიპის დარღვევები. Ai რა სპეციფიკაა თქვათ მამაკაცებში და რა სპეციფიკაა ქალბატონებში? ესე იგი, პრობლემა შემდეგ შედებარეობს, რომ მამაკაცებში ეს პრობლემა ნაკლებად განვითარებული არის. Ეს არის ასაკობრივი დაავადება ქუჩაში მამაკაცებში. Ანუ უფრო ასაკობრივი ახალგაზრდებში ნაკლებად ძალიან ნაკლებად არის, ეს არის 65-ზევით პრობლემა. მიზეზი, რა თქმა უნდა, არის არაერთი, არის უფრო მიზეზი უროლოგიური პრობლემები. Da, problema რომ არის. ლევან, ასაკობას რომელიც დიდან ეძახი მამაკაც? 65-ზევით. აჰა. Რა ყველაფერი ჩაწყობით არის მე? Problema არის, ასე ვთქვათ, შეიძლება ორ ტიპად. შეიძლება ყოსო და უროლოგიური პრობლემები გამოწეული ეს პრობლემა, ანუ შარდის შეუკავებლობა, ინკონტინენცია, ან და არა უროლოგიური პრობლემები გამოწეული ინკონტინენცია, ეს საუბარი. მიზეზი უროლოგიური არის, ახაც არის რამოდენიმე. ეს არის დაწყებული ბანალური ინფექციები დანთერები დაწყებული, გაგრძელებული სიმსივნელ პროცესებით ამ სისტემის, ასე სისტემის, პლუს შეიძლება ყოს შარდიჭოვანი დაავადებაც. Ასე ან შეიძლება კიდევ იყოს პოსტოპერაციული მდგომარეობა. მამაკაცებს ხშირად აინტერესებთ პროსტატის ჯირკვლის ადენომა ან სხვა სიმსივნეები. ასაკში 65 წლის მერე ძალიან ბევრ მამაკაცს ემართება და ქირურგიული თუ მედიკამენტოზური მკურნალობა, რომელიც ამ დროს გამოიყენება, ეს მაგ დროს როგორც ვიცი, ხშირად არის ხოლმე გართულება უნებლიე შარდვა. კი ბატონო, ზოგი ოპერაციის შემდეგ ზიანდება სფინქტერი. Am dus are șarduse inkontinenția. Anu, ეს სფინქტერის დაზიანება, რაღაცა ქირურგიული არასწორი ჩარევის ბრალია თუ უბრალოდ ამ ოპერაციის ერთ-ერთი ობლიგატური გართულება? ზოგჯერ არის, ეს არის იატროგენული პრობლემა, არის ასე, ზოგჯერ არის, ეს არის ბალკული. იატროგენულ პრობლემაზე ვამბობთ, ესე იგი სამედიცინო შეხება. სამედიცინო პრობლემაზე, ეს არის, ზოგჯერ ეს არის, უკრას ვთქვათ, გარდაუვალი ანატომიური თავისებურებიდან გამომდინარე. აი, აქ ჩავერთვები მეც უკაცრავად. თქვენ ერთმანეთს უნდა ჩაერთოთ აუცილებლად. ნაყურებლებს ყველაფერი აინტერესებს. ძალიან ცნობის მოყარე ხალხი. აი, გასინჯა ციტოცელია, ანუ საშვის წინაკედელი არის გამოვარდნილი. შეიძლება კითხო, რომ გაქვს თუ არა ეს სიმპტომი და გაწუხებ თუ არა, გეტყვის არა. მერე ამის გამო გაიკეთებს ოპერაციას, აი ბატონ ლევანი დამეთანხმება და შეიძლება გაჩნდეს შარდის შეუკავებლობა. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქირურგის კვალიფიკაციას ამ შემთხვევაში, ხო? შეიძლება ვიზუალური მხარე გამოასწორო, აღარ არის ის, რომ საშოს წინაკედელი არის გამოვარდნილი, ციტოცელი აღარ არის, მაგრამ დაეწყო ეს სიმპტომი, არ ქონდა მანამდე და დაეწყო, ხო? კოლეგებო, დაისვა დიაგნოზი, შარდის შეუკავებლობა. Როგორ მოქმედებთ? Медикаментური გზით მკურნალობთ პაციენტს თუ არსებობს რაღაც ალტერნატიული ქირურგიული მკურნალობის მეთოდები? Როგორ უშველოთ პაციენტს?
დამოკიდებულია თუ არის მიზეზი ამ შეგავლობის. Tu problema are ძალიან წვავე, თუ არის ტოტალური შეგავლობა, მაშინ იქნება საკითხი ოპერაციულ ჩარევაზე. Თუ შეგავლობა არის სტრესული, სტრესული შეგავლობა და თუ მედიკამენტები უძლური ამ შემთხვევაში. Ეს სტრესულ შეგავლობაში რა იგულისხმება ლევა? Ეს არის ტიპის ერთი ამ დაავადების, როცა მუსლიმების აწევა იწვევს შადო შეგავლობას, სხვა დახოლება, დაცემინდება, გაჭინთვა. Ეს ახლავს, ამას ახლავს შადო შეგავლობას. Ანუ ქალების გარდა მამაკაცებშიც არის ესეთი სტრესული ტიპის. ბატონო, ნაკლებია, მაგრამ არსებობს სამბავი თავშთავად, ნუ ეს პრობლემა კაცში ნაკლებია. Tu problema are stresul și acolo, mai știi câteva gargoli operații. Să fie amaz, nu, zahian slingur operații, bi cui amaz. Scalsi principii are, scalsi de calex operații, uretris garșemo, garu specialuri, plastic, masă. Nu, șarța din risc. Ei, bata, nu, gargoli, plasticuri, an sa cutare, cu plasticuri, masă, am bucurat, am si gargoli, cutri și acuna, rom, șarța din milicul supro, cu cutri, masă, mete, cutri condes. Ai si ca obșarți. Ეს რამდენად ეფექტურია ეს ოპერაცია? რთული ახლა ამის თქმა, უბრალოდ ეს არის ხოლმე უკვე გარდაული მდგომარეობა. როცა ყველაფერი მოისინჯა, ყველაფერი მოინახა და მაინც შეა პრობლემა. ეს პრობლემა მძაფრია ძალიან ადამიანში, იწვევს მის თქვა ძალიან დათრგუნვას, არა მარტო თქვა ფიზიკურად, არამედ ფსიქოლოგიურად ეს მდგომარეობა, მაშინ ეს არის გარდაული სიტუაცია. შედეგია, თქმა უნდა, არის, თუმცა არ ყოველთვის ასე თქმა რთულია რამდენიშე როგორ გამარლას, მაგრამ ეს არის გარდაული ოპერაცია, გარკვეული მიზნების და გამო. თეორიაში კეთება, ეს არის ხელოვნური სპინტერის იმპლანტაცია, როდესაც გარშემო. Tumzi da, es metodi ara zan cartele boli, soculeuși, sunt sucharot. Tăuși gargoli, cartele bizi de gamo. Problema are, tumzi da, zogjer este tamarul, bisanu. Răgasa, șansa biac pacienți rom, gii jos, slugopili, tăuși scoare bășida. Es are certe de șanse are, am făcut bășii, ai chelonuri, spintele se implantează. Uretris garșemo. Uretris garșemo. Mas gargoli, manjitorii funcția gărcinia, pacienții am astuzo martau, să ia manjitis. Pacientul meu tutun are alegul de reps, nu și-ar fi sacs. Sfașem tchovași, sapeni. Sapeni, e bătă. Sfașem tchovași, sapeni, de rațul Ruharis Hianie, sapeni, mi tu pro naclebi disconfortul iau pacienți, dar sfata șoris, trebuie să-ți smacure, bă, tema turat, mindat arbut ghinu, canpe, disapene, bă, romele țaris, ecologiul ați subtam, pacienții orientirebuli, da, naclebat ce mați uhebeli, romele stris manzilze, șeuhnis, pacienții mi comport, rom, misi problema, are rost, hismanzize, italian, se tocat, tamt cum veli, șemat, uhebeli, da, se șemde ca ai schoada schoana iria, mi se mihedit, calbatone, bistuis, mama ca ce bistuis. E zanzin problema, are rost, pacienții stuis. E sale fizicul, da, psihologul, mi se stresite, trauma. Pacientii mi arian, zalian, tat cum le bida, arian, ce ca ce te lebi. Pacientii are rost, socialul, am zis, და ამიტომ შეიძლება რომ მას შეიძლება რამდენიმე პერიოდი თქვა რაღაცა დროის განმავლობაში თქვა სამდა გარდ გავიდეს და ანუ რაღაც თუზით იყოს მოყოლებ ადამიანი რა თქმა უნდა შვება არის ამ შოკია თქმა უნდა როცა სხვა გზა არ შეგხვდება ცხოვრების ხარისხის გამჯობესებას იწევს იმიტომ რომ ფაქტიურად მართლაც სოციუმში უჭირს კონტაქტი პროფესიის არჩევა შეიძლება გაუჭირდეს ან შეცვლა გაუჭირდეს კულტურულ ღონისძიებებზე წასვლა, სპორტული ღონისძიება იქნება თუ ვარჯიში იქნება თუ რაც იქნება. ზღუდავს ძალაუნებურად სითხის მიღებას, რაც ასევე მავნეა ხო ჯანმრთელობისათვის სითხის მიღების შეზღუდვა. ან არის მაგალითად ჰიპერტონი დაავადებული, ან დიაბეტი აქვს, რაც კიდევ უფრო აღმავებს პრობლემას და ამასთან დაკავშირებით იქაც მედიკამენტოზური შეზღუდვა შეიძლება მოუწიოს, ხო? ქალბატონებში მკურნალობის რა მეთოდებია ყველაზე ესეთი ეფექტური, რომელიც ამართლებს და რომელიც დიდწილად შველის ამ პრობლემას? თუ არსებობს მედიკამენტოზური ან ქირურგიული, რა ჩარევები ამ შემთხვევაში მოწოდება? ზოგადად ხა ჩვენ თქვით ვისაუბრეთ ძირითადად სტრესულ შეუკავებლობაზე შარდის და არის კიდე დამეთანხმე ბატონ ლევანი ურგენტული შეუკავებლობა შარდის, რაც ნიშნავს, რომ ნუ კი ვახსენეთ, მაგრამ მაინც უფრო დაწვლებით ვიტყვით, რომ პაციენტს უცბად მოუნდება თქვათ მოშარდვა და ვერ ასწრებს საპირფარეშომდე, ხო? ეს არის ურგენტული შეუკავებლობა. დაკავშირებულია იმასთან, რომ შარდის ბუშტის ტევადობა დაახლოებით 700 მილილიტრამდეა, ხო, ბატონო, მგონი დაახლოებით. Da, ამ შემთხვევაში მოქმედება, ასე იგი, ამ ნერკონთოვანი გადაცემის მოქმედება იწყება უფრო მცირე მოცულობაზე, ანუ არ არის სავსე ჯერ შარდის ბუშტის სათანადოდ, რაც არის მისი კუნთის ტონუსის მომატების შედეგი და ამის შედეგად პაციენტი ვერ ასწრებს უბრალოდ იმ თავისინებით დაცლა შარდის ბუშტის.
amis mkurnaloba upro medikamentozuria, kho, stresulisgan ganskhobit, romelis da infektsiuri khshiri cistitebits da sashardegzebis infektsiebis gamo shardi sheukaveblobats savaraudot medikamenturia. Kho, ratkmaunda tu aris ik infektsia da gvaqs cistiti, ra tsarmoshobis cistitits ar unda iqos es ikneba vtkat infektsiuri tsarmoshobis tu შეიძლება იყოს ატროფიის ფონზე განვითარებული ხო რაც არის და ვთქვათ მენოპაუზურ პერიოდში როდესაც ხდება საკვერცხის ჰორმონების დეფიციტი ისიც იწვევს არა მარტო ვთქვათ საშოს ლორწოვანის ატროფიას ასევე იწვევს შარდის ბუშტის ატროფიას მეტნაკლებად ეს მიზეზები ყველაფერი რა თქმა უნდა იქ უნდა იყოს შესწავლილი რაც ამას ხელს უწყობს იქნება ინფექციის მკურნალობა თუ ეს იქნება ვთქვათ ჩართვა ჩანაცვლებითი თერაპიის, ჰორმონალური თერაპიის და პლუს კიდევ ამ შარდის ბუშტის ტონუსის შესამცირებელი პრეპარატები, რომელიც ახლა ყოველთვის 100%-ში შედეგს არ იძლევა, მაგრამ გარკვეულწილად ამ ტიპის შარდის შეუკავებლობის დროს ეფექტი აქვს. ლევან, როდესაც არის შარდის ბუშტის სიმსივნეები და ის ოპერაციები, რომელიც ჩვენ ყოველდღიურად აკეთებ, ეს არის ხელოვნური რეზერვუარის შექმნა ნაწლავისგან, ხელოვნურ შარდის ბუშტს როდესაც ქმნი, ამ შემთხვევაში ქალბატონებშიც და მამაკაცებშიც არის თუ არა უნებლიე შარდის პრობლემა? კი, არსებობს პრობლემა არის. Am operațiile de rost, acum unde au dar ce spinterii se lucrebele. Tunța, roța rezervuari, cum ne bădeți, halon reboști câteva, am ambus inervații, așa ne iriaus, anu, continenții survili, anu, urnații survili, se tare, acum sunt rost. Rezervuari roms, ca de aici, ele bădeți, ca de aici, se bă, survili, moșarul, pacienți, ca să scutare, bădeți, tare, acum. Masa, așa ne bă, simzimis, anu, hipogam, ceremenci, anu, cu ce s-a produs iarăși. Ეს შეგზდება უცხო ამისთვის. სანამ ისწავლეს რომ ეს არის მისთვის მოშარდვის სურვილი, ხო? შეიძლება იყოს ინკონტინენცია შარდის, ანუ უნებლიე გაპარვა. უნებლიე გაპარვა. ყველა ამ საუბრიდან ვგებულობ ეს რომ შარდის შეუკავებლობა ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელიც აწუხებს ძალიან ბევრ ადამიანს და პრინციპში რასაც ვაკვირდები, ეფექტური ცალსახა ამ პრობლემის მოგვარების საშუალება არ არსებობს. Romelic, ai, camali dale, romelic, absolut, agilagib, sunt probleme. Sunt operații, romelic, as procentiani, am probleme, sunt agoare. Agoare, sunt magram. Homaris, ragața, metodii, romelic, ai, infecția aris, miri, antibiotici, un curnal, bolom de agar aris. Ragața, sau bari, o să zic, hata, șeful ca lui Bazelea, are situația de țară, buștește hiperactivul. Da, că ai, cu atât ar ghișe bitineva, este cu atât are pepturi, are medicamente, are pepturi, are certe metode. Poți să-și tot treba, buciți lorțoan și pana, butul toxinis. Ah, uite, dar buciți lorțoan și șeha. Șardis, buciți lorțoan și șeha. Este aris, endoscopiu, ricareva, anu, uretris, șardis, milis, gaulit, treba, misi, șepana, buciți că de șeha, butul toxini. Botoxi este cu atât, cu atât. Da, modune, basi, șardis. Sami de aia, sunt unde, care sunt modune, bune, buciți. Este pe dig. Asta nu are mudumi vas, madam. Dacă obit, sami tans, ca tu de aspecti arciun de ba. Este salian magari ragat. Ca cum da, este imperativul lui. Sunt vorbim imperativul acela, sir de ba, pe ia burat. Colegi, bă, ce vise au bret medicamentul cu urnalul baze, vise au bret chirurgiul ce are webze, magram, isit au niște netro, es gana ce ni are, is rodesat, arsevă, damhmare, sașoalebe, kerzot, sapene, calvatonan, vise ar gebe, și mtoi, dat, kventan, ertat, gadaval, imaginastan, tu șezi leva, da, ertat, gawarciot, sapene, bis, mraval, saheu. Ai meți amovire, mama ca țizda, calvatonis, sapene. Ras cu aoba, maciorist. Cu aoba, așa risrom, anatomiurat, cu aoba, cu aoba. Și să vă amisat, mama ca ți s-a penis, da, ma greba, hteba, trusist, inazi, da, pirze, tavi se buri, pormax. Kalepši, este ce ulebrivi s-a penis, pormax, ma gram, gans, cu aoba, așa risrom, maximal urati grepsit, hezda, zeda, pirir, ce bam șrali. Aseve, i cave psuns. Rad misia se vtkvat ძალიან კომფორტულობის ერთ-ერთი მაჩვენებელი. Ადამიანის საქმიანობიდან გამომდინარე. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია რა სიხშირით ჭირდება მას გამოცვლა. საერთოდ ნებისმიერი საფენი 4 საათში ერთხელ უნდა გამოიცვალოს ზოგადად. ეს რა ტიპის საფენია? ზეწრის ფუნქციას ასრულებს. ტოლი არის ავადმყოფობისთვის არის განსაზღვრული. ეს რა სახის საფენია? Ეს არის ეგრეთ წოდებული პამპერს რო ვეძახით მოზრდილებისათვის. ეს ხო, ჩვეულებრივი ტრუსის ფორმა აქვს, ასე ვთქვათ, ჭიდროდეკრის ხეულს,
თვითონ ტანსაცმელში არ ჩანს, ასე ვთქვა. Და სავარაუდოდ ალერგიულიც არ არის. გიორგი, მე მგონი რეკლამაზე გასვლის დრო მოვიდა და რეკლამის შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ იმ ფსიქოლოგიურ პრობლემებზე, რომელიც თან ახლავს შარდის შეუკავებლობას. როგორც ქალბატონებში, ასევე მამაკაცებში, დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ. Იმუნიტეტი იმედის ეთერში ბრუნდება, ვსაუბრობ შარდის შეუკავებლობაზე, იმ ფსიქოლოგიურ პრობლემებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, რომელიც თან ახლავს შარდის შეუკავებლობას, როგორც ქალბატონებში, ასევე მამაკაცებში, მაგრამ სანამ ამ კითხვის პასუხს მოვისმენდეთ, რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორების შესახებ. Ჩვენი პარტნიორია 73 წლიანი გამოსვლების მქონე თურქული კოსმეტიკური კომპანია Pharmacy, რომელიც აწარმოებს მაღალი ხარისხის დეკორატიულ კოსმეტიკას პირადი ჰიგიენის და მოვლის საშუალებებს ქალბატონებისთვის, მამაკაცებისა და ბავშვებისათვის. ასევე ბიოსაოჯახო საშუალებებს და ბიოლოგიურად აქტიურ საკვებ დანაპატებს. ჩვენი პარტნიორია ასევე Paido Febrili, მაღალი ხარისხის მედიკამენტი ესპანეთიდან. Paido Febrili ბრენდი, რომელსაც ენდობიან მშობლები. Paido Febrils ახასიათებს სიცხის დამწებით, კივილგამაყუჩებელი და ანთების საწინააღმდეგო ეფექტი და რაც შეიძლება ცოტა გვერდითი ეფექტი. ასევე ჩვენი პარტნიორია Santers, ძის უმსხვილესი გადამამუშავებელი კომპანია საქართველოში, რომელიც 2000-მდე ფერმერთან თანამშრომლობს. წლის განმავლობაში კი დაახლოებით 12 მილიონ ლიტრ ძეს იღებს და ამუშავებს. 25 წლიანი გამოცდილება მუდმივი ზრუნვა განვითარებაზე. და რა თქმა უნდა, გუდვილი ჩვენი პარტნიორი, პირველი სუპერმარკეტების ქსელი, რომელიც 18 წელზე მეტი აქვს, თავაზობს საკუთარი წარმოების და ფრეშ პროდუქტების მრავალფეროვან არჩევანს. გუდვილი ექსკლუზიური ბრენდების უმსხვილესი იმპორტიორია ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან. ქალბატონებში და მამაკაცებში ფსიქოლოგიური პრობლემები, რაც ახლავს შარდის შეუკავებლობას. დაახლოებით უკვე ვისაუბრეთ ამის შესახებ, ხო, რო ქმნის რაღაც პრობლემებს სოციუმში და ასევე პირადულ ურთიერთობებზე ძალიან მოქმედებს. ამიტომ აქ შეიძლება ნევროზის, ასე ვთქვათ, მიზეზი გახდეს, ხო, ეს შარდის შეუკავებლობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ამის მოწესრიგება და ეს პალიატიური, ვთქვათ, დამხმარე ჩვენი საშუალება ამ შემთხვევაში არის იდეალური, ხო? კოლეგებო, მე ახლა გადავალ სტუდენტებთან, დარწმუნებული ვარ, მათ აქვთ თქვენთან გარკვეული კითხვები. მოგესალმებით, მაინტერესებს შარდის ბურჯში ბოტოქსის შეყვანის დროს ხომ არ არის შესაძლებლობა, რომ განვითარდეს სრული ლატონია, ანუ მოდუნება შარდის ბურჯთვის? კი ბატონო, ესე ეს манипуляცია გარკვეულ წესებს მოიცავს და მოითხოვს. ანუ ხდება შეყვანა გარკვეული რაოდენობის ამ ბოტულინ ტოქსინის გარკვეულ უბნებში, ბურყელის არეში, დაავადებიან ბუშში. ასე რომ მსგავსი გარკვეულების ალბათობა მინიმალური არის. და თუ მოხდა ასეთ რაღაცა, ხო, ეს დროებითი პრობლემა არის და ეს პრობლემა მოგვარებადი არის ტექნიკურად. როგორც წესი პრობლემა არ დგება ხოლმე, ასე მძაფრად არ დგას. არის სიტუაციები, როდესაც მთელი დღის განმავლობაში გარკვეული მიზეზების და გამო არ გამოვიყენოთ თუნდაც საზოგადოებრივი საპრიფერეშოები ან სხვა. მაინტერესებს, არის თუ არა ეს იმის წინაპირობა, რომ განვითარდეს შარდის უნებლიე შეუკავებლობა? დავიწყოთ იქიდან, რომ ბავშვობაში, როდესაც არ ხდება დროულად შარდის ბუშტის დაცლა, შეიძლება გამოიწვიოს საშვილოსნოს გადახრა. უკან გადახრა. ამიტომ რეკომენდებულია ბავშვისთვის, რომ დროულად დაცალოს შარდის ბუშტი. ანუ მასწავლებელს როთქოს, რომ მასწავლებელო საპირფარეშოში გამიშვი, აუცილებლად უნდა გაუშვა საპირფარეშოში მალე. კი, იქიდან გამომდინარე, რომ ხა შარდის ბუშტი მაინც კუნთოვანი ორგანოა, რა თქმა უნდა, მუდმივად გადავსებული. შეიძლება შემდგომში ატონია გამოიწვიოს, რამაც შეიძლება მაინც ეგ პრობლემა ამ პრობლემის წინაშე დააყენოს, ასე ვთქვათ. და ნარჩენი შარდი შეიძლება ხა, როდესაც დიდი ხანი ჩერდება შარდის ბუშში, ამ დროს გამრავლება ხდება მიკრობების, რაც შეიძლება მერე შემდგომ ცისტიტის, ასე ვთქვათ, წინაპირობა შეიქმნას. ლევან, სანამ აქ მყავხარ, მინდა კითხო, მამაკაცებში, რომელიც უფრო ძიმეთ მიმდინარეობს ეს შარდის შეუკავებლობა ნაკლებ პროცენტში, მაგრამ ძიმეთ, როდესაც შემდგომში ასაკში პროსტატის ჯირკვლის პრობლემები უჩნდებათ. პრევენცია, როგორ შეუძლია მამაკაცმა გაიხანგძლივოს ეს პერიოდი, რომ პროსტატას პრობლემები არ გაუჩნდეს? რეკომენდაციები, აი, დიდხანში დომა თუ რაღაც კვების რეჟიმი თუ რაღაც სპორტული აქტივობები, რა შეუძლია მამაკაცმა გააკეთოს ცხოვრების მანძილზე, რაც შეიძლება დიდხანს ქონდეს ქორფა პროსტატის ჯირკვალი?
Ochimod nebesmir mamule chveva, vas chven kvaqs khol, vis maunebile, chven maunebile da zogadat tore vichase khistili, khteba qvela organizze qvela prevensiales es, ratkomaud da naklebi alkoholi naklebi, tambako naklebi domare chvelobis stili, meti mazrobete meti aktirubes garuzvelat vekhmareba chven natsrobis shenarchonebashi. Ak sheba sa jitlu zoma ar qos tvkat tavari, magram zogadat jantlobis shenarchonebashi da tonashi qopnashi da gvekhmareba chven mamakatsebs. Anu nebesmieri ჯანსაღი ცხოვრების სტილი ეს არის კარგი ყოველთვის და რა საკიდან დაიწყოს მამაკაცმა პროსტატის ჯირკვლის ასე ვთქვათ ყურადღების მიქცევა ალბათ ჯუბემა იყოს 50-ზევით 50 რა თქმა უნდა სპეციალური ტესტები არის PSA მარკერი ბარდება არის ეხოსკოპიური გამოკვლევა ეს საკმარისია ბლდაბზე რომ მოხდეს მისი კონტროლი ან დაავადების და მეტყობა და არ მიიყვანოს ოპერაციამდე და მედიკამენტურად თითქოს არის ასე ახდება ყოველ თანხმოვარდ. თანხმოვარდ არ არსებობს უნივერსალური მედიკამენტი, რომელიც ამას თავდაცვაცელებს. ზოგჯერ გარდაუვალი ოპერაციული ჩარევა. ყოველ შემთხვევაში, ყოველთვის თავის ჩვენება გააჩნია. არის ჩვენება, როცა არის მედიკამენტური კურნალობა, არის ჩვენება ოპერაციული ჩარევის. აქ არის გასავლელი კაი მკვეთრი ხაზი და საზღვარი. ანუ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ დროული დიაგნოსტიკა ეს არის რა თქმა უნდა. ეს კიბო ძალიან მძარდი პრობლემა არის. წინაპირობა. ეს კიბო ძალიან მძარდი პრობლემაა თქოს სოფლიოში და ეს სკრინინგი იმიტომ შემოვიდა ამ ბოლო ხანს რომ ეს პრობლემა მძარდია ძალიან არ ამარტო საქართველოში სოფლიოში ძალიან პრობლემაა და ამიტომ არის რომ თან უფასოა ეს ბოლო-ბოლოს სკრინინგი ოღონდ უფასოა ამიტომ ხოლმე ისლა გინდა და ჩაბარება ცხრის ფენიდან მეტი არაფერი ანუ ლევან ქალბატონ ნანა დიდი მადლობა აქ მოსვლისთვის ბაყურებელი მე მგონი ძალიან კმაყოფილი დარჩებოდა საკმაოდ შემეცადეთ საკმაოდ ამომწურავად შევხებოდით ყველა თემას თვითონ პრობლემის არს პრობლემის აღმოფხვის როგორც მედიკამენტურ ასევე ქირურგიულ გზებზე როგორც ქალბატონებში ასევე მამაკაცებში ძალიან ბევრი დაავადების პრევენციაზეც ვისაუბრეთ ვისაუბრეთ ისეთ შვენიერ დამხმარე საშუალებაზე რომელიც ბევრად უფრო კომფორტულს გაუხდის ცხოვრებას იმ ადამიანებს, ვისაც უნებლიე შარდვა მრავალი წელი აწუხებს და ამ საფენების გამოყენებით ისინი კანის გაღიზიანება, მთელი დღის მანძილზე აი ეს ძალიან ბევრ პრობლემას ეს საფენები მათ მოუხსნის. დიდი მადლობა ქალბატონ ნანა, ბატონ ლევან, ნამდვილად ძალიან საინტერესო გამოვიდა ჩვენი საუბარი და მაყურებელმა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი და რასთავარია სასარგებლო გზავნილი თქვენგან. ახლა კი იმუნიტეტში რუბრიკა ოთხფეხა მეგობრების დროა. ჩვენ გვიერთდებიან წამყვანები ჟურნალისტი შორენა ცხოვრებაშვილი და კინოლოგი ზვიად ჩიხლაძე. შორენა ზვიად მოგესალმებით. მოგესალმებით ნინა გიორგი. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძირითადად უფრო ქუჩაში მცხოვრებ ცხოველებზე და რას ნიშნავს მათთვის საახალწლო დღესასწაული. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს ვერიკო რუხაძე, ვეტერინარი. გამარჯობა ვერიკო და პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მოხვედი ჩვენთან რუბრიკაში. მადლობა თქვა. სანამ ახალწლამდე მივალდა ამ ფეირვერკამდე, ჯერ რომ მოგვიყვე რა ცხოვრების ატანა უწევთ ძაღლებს, კატებს ქუჩაში. სტრესულია ძალიან ცხოველებისთვის, მაგრამ გააჩნია კიდე რა მდგომარეობით არიან მოხვედრილი ქუჩაში. ახლა როცა დაიბადა, გაიზარდა ქუჩაში, უფრო მარტივია მაგათთვის. შეჩვეულია უკვე ბრძოლას გადარჩენისთვის. კი, შეჩვეულია ბრძოლას გადარჩენისთვის, თავისი ტერიტორია აქვს უკვე სადაც ცხოვრობს, საკვები სადაც უნდა იპოვოს, მაგრამ არის ესე სახლიდან გამოგდებული ცხოველები, მიტოვებული ან დაკარგული, ყოველდღე ხვდებით Facebook-ზე ასე. ამათვის ყველაზე უფრო დიდი სტრესია, იმიტომ რომ სახლში გაზრდილმა ძაღლმა არ იცის როგორ უნდა იცხოვროს ქუჩაში, როგორ უნდა გადაერჩინოს თავი, როგორ იბრძოლოს საკვებისთვის. მათთვის ხო ყველაფერი თითქმის მზად არის ხო სახლში ჩვენ უქმნით მას ამ კომფორტს, საკვებს, გასეირნებას და უცებ როცა აღმოჩნდებიან ქუჩაში. ძალიან დიდი სტრესი. მათი გაწირვა არის ეს ფაქტობრივად, ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ჩვენ საუბრობდით ზუსტად რუბრიკის დაწყებამდე, რომ თუნდაც არ იღებს ის გარემო, ხო ვერიკო? მიუსაფარი ცხოველები უკვე იმდენად შეჩვეული არიან ამ პარკებში, სადარბაზოებთან, აი მიკედლებულები არიან უკვე და ტერიტორიები აქვს, სადაც ცხოვრობენ და აი უცხოთ აღიქვავენ ახლა ახალ ცხოველს.
და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ის იმ ტერიტორიიდან მოიცილონ. Და მაგ მომენტში ახლა ის ძაღლი სითფოს არის სიყვარულს მიჩვეული და პირიქით უნდა კომუნიკაცია ამ სხვა ცხოველთან მიდის მასთან უფრო ცდილობს ურთიერთობას, მაგრამ ესენი იმდენად იცავენ თავის ტერიტორიას და იმდენად არიან უკვე უცხოდ და აი მტრად დაღიქვავენ, რომ ფაქტობრივად ჯოჯოხეთში ხვდებია. ხო, აი მაგათთვის საერთოდ ძალიან რთულია. აი კატების შემთხვევაში როგორ არის? კატებსაც აქვთ ეს, რომ თავის ტერიტორიას იცავენ? თუ როგორ არის? მარტივად ადაპტირდებიან. კატა ესე მიტოვებული კატა უფრო იშვიათად, რომ აი სახლიდან გააგდეს და დატოვეს სადღაც. კატა უფრო ხშირად იპარება სახლიდან და იმდენად უკვე მიჩვეულია ამ გაპარვებს ერთხელ, ორჯერ, რომ ისინი უფრო მარტივად ეგუ ვიპიან. მოდის ახალი წელი. შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე სტრესული პერიოდი იწყება, აი ამ, რომ დაიწყება ეს მარტო ახალ წელს ხო არ ეხება, დაუშვით 20 დეკემბრიდან. აფეთქებები, ძაღლს როლეთ ამით გავერთეთ, რაღაცა ეს პიროტექნიკა, შემდეგ ეს ფეირვერკი. რა არის ეს ქუჩაში მცხოვრები ცხოველებისთვის, მათ შორის ციყვები, ჩიტები? Ხო, ეს კიდე ცალკე პრობლემაა, ეს იმასთან ერთად, რომ ყველაფერთან ბრძოლა უწევს ამ ცხოველებს, მიუსაფარეს სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში უკვე ძალიან ბევრია მიუსაფარი ცხოველი, ყველაფერზე ხო ბრძოლა უწევთ, ელემენტარული ავარიებიც ძალიან ბევრია, ეს მოტეხილობები, თიმით და მიტოვებები, ხო, ამ სტრესებთან ერთად პლუს არის ეს პერიოდი, აი დეკემბრის ბოლო დღეები, ისეთ სტრესს იღებენ, რომ აი მაგ პერიოდში თუ დააკვირდები, ხო, არც არიან ქუჩაში ცხოველები, სად დაიმალონ. და მე ეს ნერვული სტრესი, კანკალი, შიში, მიზდევთ რამოდენიმე დღის მანძილზე. შეიძლება რომ სტრესის გამო დაიღუპოს ცხოველი? კი, როგორ არ შეიძლება ეს ნერვულ ფონზე? მე მახსოვს ისიც, რომ შარშან ვაკის პარკთან გამლელმა ეს როლა ძაღლს გაერთო ამით. Da, ის იქვე ადგილზე, ხო, გული გაუსკდა და მინდა რომ ჩვენი რუბრიკის საშუალებით მათ თუ ვინც გვისმენს, იქნებ რაღაცა ცნობიერების ძალიან მინიმალური ნაწილი შეეცვალოს და იქნებ აი იფიქროს იმ გართობასთან ერთად, მე არ მესმის ეს რა გართობაა, რომ ხელა ზიანს აყენებს ცხოველებს და გარეთ ვერ ვეხმარებით ვერანაირად მიუსაფარ ცხოველებს, აი შეიძლება დაიცვა შიმშილისგან საკვები მიუტანო, დაიცვა სიცივისგან, რაღაც შეუქმნა, ეხლა სხვათა შორის სახლების პროგრამაც დაიწყო, მაგრამ აი მაგ მომენტში ვერანაირად ვერ ეხმარები. ხო, უბრალოდ ყველამ ჩვენ უნდა გავიაზროთ ეს პასუხისმგებლობა და მარტო ჩვენს გართობაზე კი არ ვიფიქროთ, სხვებზეც ვიფიქროთ. ვისთან ერთადაც ვცხოვრობთ ამ დედამიწაზე. თან შოდე ის არის, რომ თქვა აფეთქდა, გაიქცა ეს ზაღლი და იქაც აფეთქება, აქაც აფეთქება, ამ პერიოდში ყველა მხრიდან ხმაური არის და ბავშვები. და თვითონ ბავშვები ზიანდებიან. თვალსაზრისით ეს შიში კიდე ცალკე თემაა, რომ შეშინდა რაღაცა დაიმალა. როგორი ფორმა ექნება ეს ნერვული ფორმა, მაგასაც ხო გააჩნია. შეიძლება გახდეს შიშით, კანკალით, უმადობით, აი ყველაფრის ეშინოდეს უკვე ნებისმიერი ხმის. შეიძლება ისეთი აგრესიული გახდეს ამ შიშზე, რომ თავდაცვის ინსტინქტი ჩაერთოს ისეთი, რომ აი არანორმალურად აგრესიული იყოს ყველაფრის მიმართ. სახლში მცხოვრებ ძაღლებსაც კი ეშინიათ, მე მაგალითად ჩემი ძაღლების მაგალითზე შემიძლია გითხრათ და ჩემი კეთლებული ძაღლები, რომ ლებიც ეზოში მყავს და ეზოსთან ჩემთან ცხოვრობენ. ჩვენ ყველა ახალ წელს ნაწილი ოჯახის წევრების ვართ სახლში ტასოსთან და კიკისთან და ნაწილი ვართ გარე და ვეხუტებით ძაღლებს, რომ აი თითქოს რაღაცნაირად აი მარტო არ არის. ძალიან რთულია, ეხა იმ ვერ ვყოფნით ცხოველის მოყვარულები, იმ ოდენობას რაოდენობითაც ქუჩაში არიან ცხოველები. ერთადერთი რაც შეგვიძლია ვქნათ, რომ გავიაზროთ და რაღაცა შევამციროთ მაქსიმალურად ამ პიროტექნიკის გამოყენება, მაგრამ სახლში მცხოვრებ ცხოველებსაც ეშინიათ. როგორ უნდა დავეხმაროთ მათ ამ სტრესის დაძლევაში, ანუ იმ ცხოველებს ვისთანაც შეგვიძლია რომ მივწუთეთ? ძაღლი რო აკყავს ზოგადად, ყველა სფეროში განვითარებული უნდა იყოს უკვე, დიდი პასუხისმგებლობაა ძაღლის ყოლა, ნუ ამაზე შევთანხმდით. არ არის მარტო ძაღლს ყვებამდე ასეირნებდე. მან უნდა იყოს ჩართულობა სპეციალისტების, რომ აგიხსნას, გასწავლოს, როგორ უნდა მოიქცე, თქვათ
ce-mi se cargat hasni, suiati. Rogor ceva ciuiat, pamidanue am hmeps magalita. Hmeps, da, este șișebi, da, este ni rațaut, mag periodi. Uprop atronian zahleb, supromet i șansi, actrom subucat gadaita. Baloța zahleb, și ni aut cu atundat să mă halt, zgame, da, ciuen, vikete, vid, sapit, pareșo și eu, hute, vid, vidom vam hmeb, zahleb, zahleb, se și ni a cancaleb, da, am ciuen, edward, zahali se băsua, kete, trom, și rogeșinia, modi meki, și înzgurd, ditor magram. Ai, are ușa pe care o hardaci era suchade, tam tavis hasiat. Empatiurie, da, pe urzinov, patroni se emoția. Nu, nu, zalian, argatic ce vor să ieși, nu, am tot, oi laze sa surul la rața si res, patroni se ceahute, ba. Te rog, nu de ceva ce e, tavi danve. Procesat, mă rog, lex. Tavici, tu cu at ceva, tot primea sa cum au ieșit și au slujit la fel, dar uite, specialul lui Ardi și evit. Am eu ce e, tchmaus. Tunați som gauberot cu patara buști, am tamași gauhet cot, tu faci. Hmeps nu va ciot. Nelena, nelena, este proces de rat, cum unde este hmauris, hmauris, ce unde gizer de bau, proda. Și e guzliat cu admere, este pola periga, da uita sahlan, da uita not cuceași. Vom mistui, cu adam serii nobis jos, ucabe di hmauri, are o stresi. Îmi dau și ei levam serii nobis jos, ucabe se gascute, sansa, loga da i jos, gaic, ce și și zdros, ai se tragat se psuța. Cam o linie va contesti se tira. Arată ca și uarde, sanda i cargos, mi s-a tot sarda cirbinos, ca guci des misip, au nada ce uarde, suarez deși. Amitom, zalian sa ce iruari, slepu sa panis jos, misi aramar tot pat. Promigzet areba tu, seirnoba, tu coeba, argi coeba, argi vitamine. Zalian mișnolovani aro, ola proces mi coet, ta uita nu este orat rom, șem dexi, zalian snelia holme, tu pat roce zagli izardeba de masis probleme biac, șem dex misi gamus oreba, am tor, am probleme spre mateba, ki de patroni sa ares orat ceareva, am șem coași, ho, uprom zaprata augusta, ce obiol, meti informația mi uigot, mocle, am sorat hazardist, am procesis sorat armar twist și saheb, ovul twist sunt David Sadatro, ce ni zahle, ne bismir situația și ovul twist șuidi, ca zona sorabului, da, este emoții, cam o hatuat, iho sarat charciuie și da, mocle targate de twist, ca de zem, to șuidi dați mari zahle, ovul twist pro, tau scomfortul, ca zem, tau istau, patron sa zahara, au xis pe uri problema. Ai roța caus, schovel, misi, vela periunda itzote, ges modes, ai tundatis moment iroarim și șișara, da, este suiet, ha, viragața, țina asta, ar se bobsa, abebi, da, m-am șuite, blebi, am o denime tritadre, rodaic, o sami tritadre, da, o misces, da, m-am șuite, blebi, rau, prom subucat, da, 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 stresul e stresul im dgomare, oba imi toro, im den problema, zic, e smere, scol, șeile, ba, im dres, ara perida, im arto, sa ceat valoro, im arto, șeșin, da, ragați, magra. Ძალიან ცუდად მოქმედებს მე დროთა განმავლობაში რით აისახება ჯანმრთელობაზე მაგის გარანტიას უკვე ვეღარ იძლევიან რა და ამიტომ ჯობია ყოველთვის ჯობია აი რაც არ უნდა უკეთებდე ძაღლს ხო როცა იმის ეშინია ინექცია თუ რამე არსებობს აბები დამამშვიდებლები და რაღაცნაირად ხალხმაც უნდა შეუწყოთ ხელი რომ აი არ არის ამდენი სასროლები საჭირო ესეთი რაღაც აჟიოტაჟი რომ ამას გაუკეთებს Chen schovos romel am gamundat tu vei rămâne bine, am eu să parc hovelele, pentru că în ce umsu bucătru am chelat tramvizcu, și arit scoron, tavisi probleme bie opat hovel drăuri. Mai îmi dăm acolo el te dăm ians mai înt dava picrept am rubrici și am de. Să te mai. Ha, Nina Georgia este tiga, ce în drama de li rubrica. O clat herti curit, gem și dobe bita, și uchte bita, să interesăm bepit. Îmi dăm adloba.
რომ გვიყურეთ იმუნიტეტი ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებათ მომავალ შაბათამდე. 16 საათზე ჩვენ კვლავ შეხვდებით ერთმანეთს და ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემებზე და რაც თავარია გვეყოლება ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი სტუმრები. გვიყურეთ და აიმაღლეთ იმუნიტეტი.